Миллионамდე ტურისტი პირველ კვარტალში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით გასულ სამთვეში საქართველოს 11% მეტი ტურისტი სტუმრობდა ვიდრე გასულ წელს იგივე შუალედში. გაზრდილია საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობაც. როგორ იყო ტურისტების გეოგრაფია ამ წლის პირველ თვეებში, ვინ სტუმრობდა საქართველოს და როგორ აფასებენ გასულ სეზონს ტურისტული ბიზნესის წარმომადგენლები? ანუკა ჯოხაძე გვერდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობის ანუკა. Ანა, პირველ კვარტალში საქართველოში ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი მეზობელი ქვეყნებიდან შემოვიდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით იანვარ-მარტში თურქეთიდან 254.000-ზე მეტი ვიზიტი დაფიქსირდა, რაც წლიურად 17.6%-იან ზრდას წარმოადგენს. 2019 წელთან შედარებით კი ზრდა 26.9%-ია. მეორე ადგილს იკავებს რუსეთი, საიდანაც პირველ კვარტალში 16.1%-ით ნაკლები 215.000-ზე მეტი ვიზიტი გახორციელდა. ვიზიტორების მიხედვით ლიდერი ქვეყნების ეულში ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა არ მოხვდა. ტოპ 15-ში კი პოლონეთი მე-11-ზე, ხოლო გერმანია მე-12 პოზიციაზეა. ევროკავშირის ქვეყნებზე მთლიანი ვიზიტების მხოლოდ 6%-იანი წილი მოდის. ამის მიუხედავად ეკონომიკის სამინისტროში ხაზს უსვამენ, რომ ევროკავშირის ქვეყნებიდან მაჩვენებელი რეკორდულია და დივერსიფიკაციის დინამიკა ნარჩუნდება. Ле მნიშვნელოვანი დინამიკა ასევე ნარჩუნდება ტურიზმის ინდუსტრიაში, რაც გულისხმობს დივერსიფიკაციას, ჩვენთვის სასიხარულოა, რომ იზრდება ტურისტული ნაკადები ევროპის ქვეყნებიდან, განსაკუთრებით გერმანია, პოლონეთი და სხვა ქვეყნები, ისევე როგორც მზარდია ტურისტული ნაკადები ყურის ქვეყნებიდან. ზამთრის სეზონის სრულად შეიძლება შეფასდეს როგორც ძალიან წარმატებული, წინ რა თქმა უნდა გვაქვს ზაფხულის სეზონი, სადაც ძალიან ბევრ ტურისტს ველოდებით. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ უკვე დაიწყო კამპანიები ზაფხულის სეზონისთვის, ჩვენს სამიზნებაზრებზე ეს არის ევროპული ქვეყნები, იცით, გერმანია, პოლონეთი, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ასევე გალფის ქვეყნები, ჩინეთი, ინდოეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. როგორც ბიზნეს წარმომადგენლები ამბობენ, 2024 წლის ზამთრის სეზონი შედარებით წარმატებული იყო სხვა კურორტებისგან, განსხვავებით გუდაურისთვის. ჰოტელიერი მაია მურაჩაშვილი ამბობს, რომ გუდაურის შემთხვევაში გასულ წელთან შედარებით გააქტიურებული იყო ევროპელი ტურისტების ნაკადი, თუმცა ისინი წელს განსხვავებით გასულ წლებისგან ჯგუფური ვიზიტების ნაცვლად ინდივიდუალური ტურებით სტუმრობდნენ კურორტს. გუდაურში რაც წელს შევამჩნიეთ და მივაქციეთ ყურადღება, აღდგა დასავლეთ ევროპელი ტურისტი. მართალია, ეს არ იყო ჯგუფური ორგანიზებული ტურები, მაგრამ ეს იყვნენ ინდივიდუალები, თუმცა საკმაოდ ძლავრი დინამიკა იყო. აი, ჩემი სასტუმროს მაგალითზე ძალიან მართლა დავინტერესდი და ნახე, რომ 21.8% სრული დატვირთულობის იყო დასავლეთ ევროპული ტურისტი. ამას რა თქმა უნდა აჭარბებდა გალფის ქვეყნებიდან წამოსული ტურისტები, ისინი უფრო ესეთი, თუმცა გალფის ქვეყნების ტურისტები არ არიან ხანგრძლივად დამრჩენები, ძირითადად 2-3 ღამე, აი დასავლეთ ევროპელი ტურისტი არის ხანგრძლივად დამრჩენი, რომელიც მოდის სასრიალოდ. განსხვავებული სურათია ბაკურიანის შემთხვევაში, კურორტზე, რომელიც ძირითადად მაინც ადგილობრივი დამსვენებლის და რეგიონის ქვეყნებიდან ჩამოსულ ტურისტებზე მუშაობს. Unix Hotels Georgia-ს დამფუძნებელი ირაკლი გოგუაძე ამბობს, რომ წელს ბაკურიანში ვიზიტორების თვალსაზრისით ზრდა იყო, თუმცა ევროპელი ვიზიტორები კურორტზე პრაქტიკულად არ იყვნენ. მისი მიზეზით შესაბამისი ინფრასტრუქტურის არარსებობა იყო. წელს ბაკურიანის მთავარი გამოწვევა ელექტროენერგიით მომარაგება იყო, რაც ვიზიტორებს მნიშვნელოვან დისკომფორტს უქმნიდა. ამ ეტაპზე მატება შესამჩნევი არის, მაგრამ ნამდვილად არ არის იმ დოზით, რაც კორონას პირობების დაწყებამდე იყო. რაც შეეხება ევროპელი ტურისტების მოზიდვას, მოზიდვა ხდება კარგი ინფრასტრუქტურით, კარგი მომსახურებით, რაც სამწუხაროდ ბაკურიანის ტერიტორიაზე ამ ეტაპზე არ არის. ვერ ვიტყვი, რომ არ მუშაობს სახელმწიფო, ნამდვილად ამას ვერ დავაბრალებ, მაგრამ არა ისე, როგორც საჭირო არის სამწუხაროდ, მოკლედ გამოსწორებული ჯერჯერობით ბევრი რამე არ გვაქვს. გვაქვს ელექტროენერგიის მოწოდების პრობლემა ხშირად. აი ამ ზამთარში გქონდა რამდენიმე შემთხვევა, როცა ერთ-ერთ მომწოდებელ წყაროს ცეცხლი გაუჩნდა და რამდენიმე საათი საერთოდ მოწოდება იყო შეჩერებული. ესეთი პრობლემებს, როცა აწყდება ტურისტი ადგილზე, რა თქმა უნდა, იმისთვის მერე მეორეჯერ ჩამოსვლა კომფორტული აღარ არის. ზამთრის სეზონი ჩავარდა მესტიაში, ამბობენ ადგილობრივი ტურისტული სექტორის წარმომადგენლები. მათი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ წელს კურორტზე ფოვლი იყო და ყველანაირი წინაპირობა იყო შექმნილი იმისთვის, რომ სათხილამურო სეზონი წარმატებულად წარმართულიყო, ინფრასტრუქტურული პრობლემების გამო კურორტმა ტურისტების დიდი ნაკადის მასპინძლობა ვერ შეძლო. სასტუმრო ფალიანის დამფუძნებელი გვიხსნის, რომ წელს ელექტროენერგიის ტრადიციულ პრობლემას უგზოობაც დაემატა. მიუხედავად იმისა, რომ თოვლიც იყო და პარკის სათხილამურო სეზონი უნდა ყოფილიყო,
ისეთი დამთავრდა თარიღი როგორც როგორი მოლოდინიც ხონდა აუკვე 2019 წლის მანძილზე თუ შევადარებთ ბევრად შორს ვიყავით წელს იყო რაღაც მონაკვეთები დღეების როდესაც გზა იყო გასაწმენდი და რატომღაც არ იწმინდებოდა და იყო ნამდვილად მსგავსი შემთხვევებიც როდესაც სამარშრუტო ტაქსით მომავალი ტურისტები გადმოვიდნენ და ნიჩბებით და თავიანთი ძალებით მოკეთ წმენდნენ გზას. მანამდე არასწორ ყოფილა ბუქინგიდან ჯავშანი რომ შემოდის სტუმარი თან იწერება შუქი გააქვთ ევროპიდან და როცა უკვე ესე სახელი გაგვივარდა რომ აი შენობა შუქი არ იყოს შეიძლება გზა არ იყოს ეს ძალიან საწუხარო არის. აქვე ვიტყვე გალტენ ტაგარტის სტატისტიკასაც 2024 წლის მარტში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები წლიურად 10.2%-ით გაიზარდა და 305 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ჯამურად კი 2024 წლის პირველ კვარტალში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები 879 მილიონ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდს 10.6%-ით აღემატებოდა. გალტენ ტაგარტში პროგნოზირებენ, რომ 2024 წლის ტურიზმის შემოსავლები 4.5 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწევს. მადლობა ანუკამ ანუკა ჯოხაძემ გაგვაცნო განახლებული მონაცემები და ის განწყობები, რაც ამ ზამთრიდან გამომდინარე ტურიზმის სფეროს წარმოადგენს.